Mommy. Oh, met me, that Kevin. Չեմ շճամը ყველა? Բոլորի։ Մամի, մամի։ Օրիվե այիղե։ Բոլորի რო არის, ერთი მაიღო მარტო։ Ես ღეჭა։ Բոլորი რო არის, ოთე სორი არ ნაიღო, თუბატიოსანი კაცი։ Ჯუჯუა ჯუჯუა ხო პატარა შვილები ყავს. შვილი. პატარა ჯუჯუა. ესე ჩემ ბავშვების სიყვარული. Ну, смотри. Я же не жабер вам, ашем. Да, да, а. О, деда на фонтан. Халхом, бегаешь. Акцеши. О. Акцеши, да, 16 лари. Ну, хорошо, все болели, шашки. 156 калорий ак, 100 грамм. Да. კიდე აი ესეთი ევა მაიხო იქა ხოჭით არა ეჭვიანია და სულ ამოწმებს ხოლმე მაღაზიაში ისე კი არიღებს და მე პირდაპირ ავიღებ და ვყიდულობ ხოდეს ესე გააკეთა იკან და აი აქამდე ეს ხაი და გახსნილი იყო ან ვიღაცამ გახსნა ხალხო კარგულში ნახევარ დალია და დადოუხა ხო ანუ ევან ხო აიღო ის გამოვარდი მე და შევანოთ და სარიელი ვაი აქ ეს არა აკან ესე მეც რომ მომცა ხელში და ესე გავაკეთე გაბოგდი და გასწრივი ყო ეს ხო შენ გაახსენე და ზუსტანაირ გაიგონე ისი მე გაახსენე დალია ვიღაცა ბავშვი მაგრამ ესე საოცრება ხო ხო ამ ეს რა შევაკეთე მქონ აა შეიძლება იმან დალე მომერე ხო მასალა აი ატა იმახლა ფერსკი დავუშვებდი მე ეგეთ რამეში ხაზე მარა თურმე ყველაფერი შეძლებელია ახლა მინდა მასალა პარკი არ მიმოწურავია ამ დროს 1100 ნაბიჯი მოთხოვნა გავუმინდა ეხლა მაგ 4900 საშემოდვი ავიტხე ეს მოდავიას ხან ყოველთვის და აიცან და შოთიც უბრალოდ საბაბრო 59-ის კარფურში უკვე ხისებსო ემაგრომაც წალი დაასწესო ანუ 60-ის და 5 ლარი საერთ ნახეთ რა მხელა შე რომელს ავიღეთ ის არა წონა ამ იმას ვერ წონის კარფულსა და 15 კილოზე მეტი იყო ეს ნახეთ რა ფერია სუკინი ალომაზი ასე ყველას მოგესალმებით დილა მშვიდობისა ტელეფონი წაიღოთ მეორე რომ ახრიცხოთ ჩვენი კალორი მოიცა ჩემი ისიც წავდოთ და სატანით შევაერთე ეს ვერ მოასწრო 34%-ია მაგრამ დღეს მეყავ დილა მშვიდობისა ყველას მე შტატები ნეტავსა და რისო ნეტავსა და არისო აესე დახურეთ აბა სატარისო და მზეში არისო მოკ დილა მშვიდობისა ხალხნო და ჯამაათნო ეხლა მე მინდა მოვადუღო გემრიელი კოფე შაქრი შაქრიანი ყავა მინდა აქ ევას მისა მაგრამ იგეთი ევს ჩანს თუ შაქრიანი ყავა მინდა ფილიჩატ ბარუნებაო ყველა ნებას არ მაქცევ
რომ მიახლოვდება. ამ ბედნიერა. და ბიჭაში ესა. აბა ეხლა დღეს არის 13 ივლისი, ღმერთო როგორ გადიდრო. ივლისი. ზაქარი. დღეს პირველი რასაც აღშევიდა არის ხა. შაქარი იყო, შაქარი იყო. ვიღაცას დაუწერია კომენტარი. რა სისულელე არისო. ყოველი ლუკმის დათვლაო. ანუ კალორიების დეფიციტი ყოფილა სისულელე. სინამდვილეში საიქოდნის ნაკლებობა. ანუ ყველა ადამიანი ყოველთვის, ვინც კი წონაში იკლებს ან დაუკვლი, ან დაიკლებს ოდესმე, დაიკლებს კალორიების დეფიციტით. შეიძლება შენ არ იცოდე და ვერ ერკვეოდე, მაგრამ კლება სხვანაირ არ ხდება. ოდე შენ იმაზე ნაკლებ ენერგიას იღებ, ვიდრე ხარჯავ. ماشین خطبه مردو شنی خیمیست با انو تا شیر بایز کارکتا تانجوی تا شیر بایز شنیز کارکتا تصدنی مگر ایتا دگوشین ایس کامنتای رو تاوی دیده تا تخنیز میره تاوی دیده کارکوشی می کده ایوا خدا ایکی قاوری کاری تا ایتی او بنو بودا میورس و ما دیو نقینی ویدیدو تا امنو کچر دادم აუ მე რო დიეტაზე ვარო, ნაყინს ვერ შევჭამო. ანუ მოკლედ არის კიდეს ნაყინი, მანაც ზა კამპანიუ უარი თქვა მეორე. ის იმას არ ხოდა ზე მეწონა, მეორეს ნაყინი რომასაც უნდა. ხოლო მე და ევასთან ერთად განყოფილებაში ვართ და ვარჩევთ რაღაცაზე, ჩამოიარეს და ეს ქალი რომელიც ამბობდა დასაკლები მაქოდა დიეტაზე ვარო და ვერ შევჭამ იმასო ნაყისო, მეორეც და ნეტანზე სუმზირის განყოფილება სად არისო? მზე სუმზირას 100 გრამს აქვს 600 კალორია. 600. სავარაუდოდ ნახევარ შეფუთვას ანუ ორნი იყვნენ, ნახევარს გამოვიდოდა რომ შეჭამდნენ. და გაცილებით მეტ კალორიას მიიღებდა, ვიდრე ერთი სტანდარტული ნაყინი რო ეჭამა. მაგრამ ამ ქალმა უბრალოდ არ იცის კალორიების შესახებ არაფერი და გონია რომ ნაყინი რადგან ტკბილია, ყველა ვარიანტში ასუქებს და მაგალითად ზესუმზირა არასუქებს. ან რასაც წონაში კლებაზე ვსაუბრობთ. ხოდა არიან ადამიანები, რომელიც საშილად იტანჯებიან, მთელი დღე არ ჭამენ, მთელი ღამე არ ჭამენ, ანუ 16 საათი, 18 საათი ამზე არიან და მაინც ვერ იკლებენ. რატო? იმიტომ რომ კი იტანჯები ინტერვალში, როცა არ ჭამ შიმშით, რადგან ზედმეტი რო ჭამო დღის განმავლობაში, ღამე მაინც ხშირდება და იტანჯები შიმშით და გგონია რომ დაიკლო, მაგრამ თუ იმ ინტერვალში როცა ჭამა გაქ, ჭამის დრო გაქ, ზედმეტი ჭამო, ამდენი ჭამავთ, მაინც ვერ დაიკლებ. ანუ დაიტანჯები, მაგრამ ვერ დაიკლებ. და ეს არის ცოდნა, და ცოდნა არის ძალა. ვიღაცისთვის სისულელეა ლუკმების დათვლა, ვიღაცისთვის კიდე საუკეთესო გზა. მე ვისმენ საქმე დაცნობიერებული. ასე რომ არის სასარგებლო. იმას რასაც გაცნობიერებული საქმე არის სწორი და სასარგებლო და კარგი. ასე რომ რაციონალური და ეფექტური. ფაში. სიგურია ასე არის.
ასეთი ამბავი ჩემო მეკობრებოდა საკუთრივ ფასებო. იგენ რაღაცა მინდოდა ამეთას უფრო და ვეძებ ხალხო, ვეძებ ის კომენტარი ვერ მოვძებნე, მაგრამ გამახსენდა. გამახსენდა და ვუპასუხოთ. რამდენი ხანი არ დამილებე ტკბილიყავა. ой, ძალიან ტკბილია. ეს არის, მე ხოლმე ვაშლი არ მიყვარდა, მაგრამ ეს არის მეგონი შამპანსკი, თუ არ ვიცი. აი, ძალიან გემრიელია. მოკლედ. შენი სარახარო, ინტუიციურ კვებაზე რომ იზახტიო და ხა კალორიებს რატო იფლიო? მე მგონი. ცუდი კირა. მაგაზენზე უკვე უპასუხე. როცა დავიწყებ ხლა, მაგრამ ალბათ შენ არ გინახავს. ამ ადამიანს ალბათ არ ნახავს და პლუს ალბათ კიდე მეორეა, ვისაც საინტერესებს. ამიტომ კიდე უპასუხოთ. რეალურად მე ვთვლი, რომ ერთადერთი ჯანსაღი და სწორი გზა არის ინტუიციური კვება. ჯანსაღს მე არ გულისხმობ, ისევ გავიმეორებ. მარტო იმას, რასაც ჭამთ. ჯანსაღი არის ჯანსაღი მენტალობა. და მე ყველა ადამიანს, აი ძალიან არ მიყვარს, რომ გამოდიან ხოლმე და აი მართლა რომ დემაგოგობენ, თუ აი მე სწორი არის მარტო ეს, ჭამეთ ეს და მარტო ეს არის სწორი გზა. ანუ შეიძლება შენთვის მარტო ეს არის სწორი გზა. მაგრამ შეიძლება სხვისთვის საერთოდ არ არის ეს გზა სწორი. მე ვარ ადამიანი, რომელსაც ჰქონდა კვებითი აშლილობა და კვებითი აშლილობა ვისაც აქვს, ვისაც ჰქონდა, ამ ადამიანებს აქვთ ხოლმე ერთი ის, რომ თავისთავად არ უყვართ და თუ ადამიანმა თავისთავად არ შეიყვარა, არაფერი არ შეიცვლება. და მეორე ისო ძალიან ადვილად შეუძლია წონაში დაკლება ეს ადამიანებს, აი ძალიან. ხო. და რეალურად, იმიტომ რომ мотиваცია აქვს დიდი, იმიტომ რომ სურვილი აქვს დიდი, იმიტომ რომ ის რაღაცა სურვილი რომელმაც იქ მიიყვანა, იყო უდიდესი, ხო? და ანუ ეს ყველაფერი არის დასაფიქრებელი, ეს ყველაფერი არის დასამუშავებელი. მე რეალურად ჩემი კვებითი დარღვევიდან გამომიყვანა ინტუიციურმა კვებამ. ამას საფასური არ აქვს. მე რომ დავიკელი ზონაში 7 კილო დავიკელი კალორიებით და 6 კილო დავიკელი ინტუიციურად. მე შედეგი შევინარჩუნე ერთი წელი, თითქმის ერთი წელი. სანამ მეორე წალღარ დავიწყე დაკლების. ესეც არის ინტუიციურის დამსახურება. ხალხი ხო ამბობს, რომ წონა შენარჩუნება ყველაზე რთული არის, ჩემთვის ეს ყველაზე რთული იყო. ახლა ძაც 1200 კალორიას ჭამ. მე ვჭამ იმას, რაც მინდა. აი გუშინ შაშხი ვიყიდე. 157 კალორია ხას ქრამზე ღორისთან. გუშინ საღამოს დარწმუნებული ვიყავი, რომ დღეს დღეს მაგას შევჭამდი, მაგრამ ძალიან მინდა და გუშინ საღამოს. გვიან ვიყიდე უკვე და კალორიები აღარ მქონდა. მეთქი დილას მაგის დავიწყებ. თან ხოლმე ვითხოვში რომ მე როგორ მიყავ. ვაშლი მინდოდა. ნაყავა. კიდე რაღაც მინდა დავაყო, როგორ ჯერ არ ვიცი და. ალბათ თხილი, ანყველი. ხო. ამ 1200 კალორიაშიც მე უსმენ ჩემს ორგანიზმს. არანაირ თანაფარდობებს არ ვითვლი, არაფერს. ჩემს ორგანიზმს უსმენ. ანუ ჩემთვის ეს არის ერთადერთი ჯანსაღის სწორი გზა, ანუ ვჭამო ის, რაც მე მინდა. და რა ის, რაც ასარგებლო. ანუ გასარგებლო ყველანდვის 21 საუკუნეში რა არის ასარგებლო და რა არა. მაგრამ ეს იქნებოდა იდეალური, თუ ადამიანი იქნებოდა რობოტი. ანუ
ჩავწერდა პროგრამას და მუშაობს ასე. როცა ადამიანი რობოტი არ არის, მას სჭირდება რომ გაითვალისწინოს თავისი რაღაცები, თავისი პლუსები, თავისი მინუსები, რა უყვარს, რა არ უყვარს. და შეიძლება მე არ მინდა, განა არ გამიკეთებია, გამიკეთებია. მაგრამ ეხლა ამ ცოდნით ამ გამოცდით მე არ მინდა გზას ასე ავიტანჯები. იმიტომ რომ ანუ ისედაც არის წონაში კლება, ისედაც სტრესია ორგანიზმისთვისაც და ფსიქიკისთვისაც. არ არის რთული. ვისაც არის ადვილი, ვისაც დაუკლია წონაში, თავისთვის ყველაზე მისაღები გზითაც კი, ეს არ არის ადვილი, იმიტომ რომ ამას სჭირდება დისციპლინა, ამას სჭირდება ყოველდღიურობა, ამას სჭირდება აი იმ მომენტალური სიამოვნების გადადება რაღაცა უფრო დიდისთვის. ეს არ არის ადვილი. ლიუს მე არ მინდა დარღვევის დღეები. ადამიანები რომლებიც ძალიან ძალიან სადიკვებებიან არასდროს არ გეუბნებიან იმას. როცა არღვევენ რამდენ 1000 კალორიას ჭამენ ჯანკფუდს. არ მინდა მე. ჩვენ ცხოვრებაში მე არ მჭირდება. რა გამოვლილი და არ მინდა. ახლა რატომ გადავწუდე კალორიების თვლა? რეალურად ინტუიციურ კვებას აქვს ორი სირთულე. ერთი ჭამა მაშინ როცა არ გშია. ახლა როცა შენი თავი, ანუ მაგალითად ახლა ჭამე. ამე ძალიან გემრიელად, მაგრამ მოვიდა სახში ქმარი, ან შვილი, ან ვინმე და მოიტანა რაღაცა გემრიელი. ახალ გამომცხარი, რომელსაც საოცარი სურნელი ასდის, ხო? და დადო წინ. ამ დროს შენ ეს გინდება. მიუხედავად იმისა, ვარჩია გინდება. ინტუიციური რა არის? ჭამ როცა მშია, ასე მინდა კი არა, როცა მშია. არ გშია. მაგრამ ჭამ, იმიტომ რომ ძალიან მოგინდა, იმიტომ რომ სახში ყველამ შეჭამა, იმიტომ რომ გაცივდება, ესეთი გემრიელი მე აღარ იქნება და ასეთი ბევრი იმიტომ რომ ის გამოჭამ. და თან თავს იმართლებ ნახე, ფსიქოლოგი, ჩემთვის ხო ყველაფერი შეიძლება. ანუ შენთვის ყველაფერი შეიძლება, როცა ინტუიციურ გვებადე ხარ. მაგრამ მაშინ როცა გშია და როგორც წესი აი ამ მსუნაგები ვინც ვართ, ძალიან დიდი წარმატებით ვივიწყებთ აი ამას, მაგრამ მარში როცა მშია მეორე ნაწილს და გვახსოვს მარტო ისაც გვინდა, რომ ჩემს ყველაფერს შეიძლება. ეს ერთი. რაც საშუალებას არ გაძლევს იმისას, რომ სწრაფა დაიყო, ან საერთოდ შეიძლება ვერ იყლებ. მეორე ემოციური ჭამა. ნახე რატო? შენ იცი რომ კალორიებს როცა ინტუიციურ კვებაზე როცა ხარ, ჭამ ყოველთვის, შეგიძლია ჭამ ყოველთვის და ხშია. თუ ამ ჭამაზე 11 მოგივიდა, ამ ჭამაზე თუ 11 მოგივიდა, შემდეგ ჭამაზე შეჭამ ზომას, ანუ 11-ს აღარ შეჭამ. მაგრამ როცა შეჭამ ნორმას შემდეგ ჭამაზე და ამაზე 11 მოგივიდა, ხვალ შეიძლება იყოს პლუსი. ხოთები? ანუ კალორიები 11 მიიღე. ანუ ინტუიციური კვება მუშაობს მარტო იმ ადამიანებზე, ვინც ვისაც საათივით აქ კვებითი ქცევა აწყობილი, ვინც თუ ახლა 11 შეჭამა, შემდეგ ჭამაზე ნაკლებს შეჭამს. ან შეიძლება საერთოდ აღარ შეჭამოს. ვისაც ფსიქოლოგიურად ყველაფერი ოკეია, ეგრეც ხდება, ორგანიზმი ეგრე ითხოვს. და მე ახლა ჩემი ინტუიციური კვება 5 წლის წინაც იყო და დღესაც არის, სადამიწა ისეთი განსხვავებული. და 5 წლის მერე კიდე ვაფშე სხვა დონეზე იქნება, ანუ წინ მიდის იმის თქმა მინდა. და კიდე 5 წლის მერე მე შევძლებ, რომ ინტუიციური კვებით დავიყო. ახლა მე ნახეთ რა შევძელი. იყო პერიოდი, როცა
მოვიმატე, იმიტომ რომ დიეტების და აი ძალიან ჯანსაღი და ძალიან შეზღუდვების მერე გადმოვედი და მოვიმატე, რაც მერე დავიკელი თავის სიცოცხლეთან შორის. და ну მერე მშობიარობა და ორსულობა მიქნა, რაც მიქნა. 57 კილო ვიღა. ხო, და ნახეთ როგორი რაღაც არის. ეხლა რომ მიმეცა ჩემი თავისთვის დრო და ემოციების გამო არ მეჭამა, გემრიელი როა იმიტომ არ მეჭამა. ამ ყველაფერს დავკურებოდი და მომესმინა ისეთი სკრუპულოზულობით, როგორც კალორიებს ვითვლი, მექნებოდა შედეგი აქაც. უბრალოდ ის უფრო რთულია. და იმას უფრო დიდი დრო სჭირდება. იმიტომ რომ სულ კონტაქტში უნდა იყო აქ კალკულატორთან და იქ შენსიკიკას და ის უფრო ძნელია. ანუ მე ამ მომენტში იქამდე მივედი რომ ხა ინტუიციო და ვჭამ ჩემი წონად გას, მე არ ვიმატებ, მე არ მაქვს აწყვეტის დღეები, მე არ მაქვს აი 5000-იანი 3000 კალორიანი დღეები, მე ისეთი დღეები არ მაქვს. მაგრამ თუ მე ძალიან დიდხანს ვიქნები კალორიების თვლაზე, ეგეთი დღეები მექნება. ანუ კალორიების თვლასაც აქ გარკვეულ ლიმიტი დავით. ანუ მე არ ვაპირებ თავი ცხოვრება კალორიებით ვითვალო. ჩემ თავთან დავდე შეთანხმება. მე გამოვიყურებ იდეალურად, როცა ვარ 57-ზე მახსოვს, მაგრამ კაი, ეგ იყო 100 წლის წინ, და ახლა ვთქვათ 59-50. როცა მოვალ შევხედავ და ნახოთ. და ჩემთან ვუთხარ ეს რაღაცა. მოდი ესე გავაკეთოთ. ან არაფერი არ დაითვალო, უბრალოდ ინტუიციურად იყვებე. და როცა დაიკლებ 9 წელი და გჭირდება თუ 1 წელი, მაშინ დაიკელი. ან კალორიებს ვითვლით, დავდივართ ჩვენ ზონაზე და მე ვარ სუ ინტუიციურ უყვებაზე. რომელი გირჩევნია? და ჩემმა თავმა მითხრა, რომ მე ინდად ვიტანჯები. ანუ მე რო ვიტანჯებოდი 70 კილო რო ვიყავი, ისევე ვიტანჯები ეხლა, როცა ზედმეტ ზონა. ანუ შევა თქვენთვის და სხვისთვის, ვინც გარედან მიყურებს, ძალიან კარგად გამოვიყურები, მიჩუმეტეს იმასთან შეტებით, როგორც გამოვიყურებოთ, მაგრამ მე ხო ვადარებ იმ ჩემს ყველაზე კარგს. ხო და თავს ყოველ დილას რო ვიღვიძებ, გვქნობ საზისგრად. ყოველ ჯერზე როცა მივდივარ საყიდლებზე, გვქნობ სა, ანუ განაცულად გვქნობ თავს, ანუ აი რაღაცა რო არის, გაკლია და გჭირდება. და კალორიების თვლა არის ის, რაც მე ამას მომცემს მალე. სადღაც 3 თვეში მე დავალი, სადაც მინდა რომ ვიყო. მაშინ როცა 1 თვიდან 1 წლამდე, სავარაუდოდ დამჭირდება იქ. იმიტომ კი არა რომ იქნება იკრებ. არა, იმიტომ ფსიქიკას არ ნაიმუშაო. იმიტომ შენ თავი ბევრჯერ მოგატყუებს. თორე ის ყველაზე მაგარი გზა არის. ეს კიდე მეორე ყველაზე მაგარი გზა არის, სადაც მე მშვიდად ვარ, ხდები? ინტუიციურ ყველაზე ორი რაღაცის გამო მაგხობე, აი ამ ბოლო დროს ემოციური ყველა მქონდა მარტო, ადრე თუ ყველაფერზე მქონდა ემოციური ყველა, ახლა ბოლოს მქონდა ორ რაღაცა, ნულზე დავიყარ, ერთი ოჯახში აუსაურზე და მეორე ხელვა იმაზე რომ არ მომწოს ჩემს ხეული. ანუ არ მომწოს კი არა, ჩემი წონაზე ჯავრი, რომ აი როცა გაზაფხული დადგა და დავიწყე ჯავრი იმაზე რომ ჯერ კიდევ 57 კილო რატო ვარ? კომპულსიური ჭამები დამეწყო, ემოციური ჭამები დამეწყო და 59-ამდე ავედი. იქამდე იდგა წონა, სანამ შვიდად ვიყავი. წვევი? და ერთ დღესაც მაგასაც გავანულებ. ერთ დღესაც მე თუ მოვიმატე, ინტუიციურად დავიკნებ. მოვაეს და მაგრამ ახლა მე მინდა რომ ჩემ თავს ვაჩუქო ის ხეული, რომელშიც ჩემი სული, ჩემი გონება იტყვის რომ აი ეს მე ვარ. როგორც ღმერთმა ჩამფიქრა, ეს მე ვარ. იმიტომ რომ მე ვარ დაუნებებელი ადამიანი, რომელმაც რაღაცებიდან შერიგება არ იცის. ვცადე
არ გამომივიდა. Айдо იყო პერიოდი რომ ტანსაცმელს არ ყიდულობდი საერთოდ, არაფერი არ მქონდა. იმიტომ რომ არ მინდოდა იმ წონაზე ყოფნა, არ მინდოდა იმის მიღება. მერე როცა ჩემი თავის სიყვარული და დაახლოება დაიწყო ჩემთან, დაიწყა რაღაცების ყიდვა. მაგრამ ჩემი სტილი რაც არის, ჩემს ფიგურას უხდება. ვერაფერს ვერ ყიდულობდი, ხდებით? ანუ მე მაგ ძალიან უცნაური ნახეთ არიან ადამიანები, რომელსაც აქვს თავის სტილი და ამ სტილს ჩაიცმევ, 60 კილო იქნება თუ 80 მაინც ჩაიცმევ ამ სტილს და მოგიხდება. აი ფრისტაილი დაგეთებისაც უხდება. ჩემი სტილი რაც არის უხდება მხოლოდ ჩემს გამხდარ სხეულს და არიან ადამიანები, რომლებიც არიან გამხდრები და არიან პუტყუნები და ორივე ვარიანტში ვუყურებ და ვფიქრობ რა ლამაზია. მაგრამ ვუყურებ ჩემ თავს 50 კილოს და ვუყურებ ჩემ თავს 70 კილოს და თუნდაც 57 და 50-ს. სხვადასხვა ადამიანი ვარ, ხვდებით? 57 და 70 სხვადასხვა. ანუ ჩემთან ეს არის ძალიან დიდი სხვაობა. უცეთ რატო? მე ვგავარ აგებულებით და აი ძლებით და იმას მამაჩემის ხარეს. და მამაჩემის ხარე, მამაჩემის ბებიაჩემის ძალიან გავხდები. Ну, ძალიან რა ხა, მამაჩემი კაცია და სვავს ჭამს და ღიპი არასდროს არ ქონია. და ბებიაჩემი კიდე 48 კილოს იწონი და მაშინ ესა სიგამხრე სიცხვლად იწლებოდ. დაიცხოვა. რუსი სახელის მქვია მამის ძედა. 48 კილო იყო ამ ფერცხავეთ რომ მამაჩემ ამიხა. ხო, ანუ იქეთ ხარეს მე და ანუ ჩემთვის ეს ჩემი არ არის, ხდებით? და ეს ისე მაწამებს, რომ აი ნულზე დაყავს ყველაფერი, ხდებით? და ბოლოს და ბოლოს მე ჩემთანს უთხარი, რომ აი 35 წლის ხდები ჩემო ძვირფასო და ჩემი შენდამის საჩუქარი, არა, ისე კი არა დაბადების დღისთვის, არა, სავარაუდოდ დაბადების დღისთვის არის, არ ვიცი მე 50 კილო იყოს ოქტომბერში, ნოემბერში როცა გინდა იყოს. ანუ 20 აი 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 ესე გაცია და თებში აი ესე იდგა ხალხო. დამფაფიანი. ხო და 35 წლისთვის, ჩემი 35 წლისთვის. მე მინდა ჩემ თავს ვაჩუქო სხეული, ასე ბანტი უნდა შევიბა დაბადების ხეზე. სხვა რამეს კი არ ვაჩუქებ ნიუც. იმ ფორმას ვაჩუქებ, რომელიც მე მომწონს, ხვდებით? ვიმუშავებ ამაზე დაუღალავად და ვაჩუქებ იმ წონას. Ну მე უკვე ვიზრუნებ, რომ ეს გავამჯობესო ვაჯიში და რაღაც მაგ ჯერ დავიდე იმ წონაზე, რაც არის ჩემი. აი ესე ბანტით ჩემ თავს ჩუქნი, ჩემ სხეულს, რომელსაც გავფრთხილდები, რომელსაც ვიკაიფებ, რომელსაც არ დავიღლებ. ანუ ეხა უკვე მაგალითად რომ ვიცმე, მე სიამოვნებს. და ეს ჩემთვის არის უდიდესი мотиваცია. ადრე, როცა ისეთი წონა ვიყავი, რომ მე ჩემ სტილს ვერ ვიცვამდი და არაფერი არ მიხდებოდა, ასეც არც მინდოდა ყიდვა, ტანსაცმლის, ამის ნაცვლადაც მინდოდა საჭმლის ყიდვა. და ეხლა უკვე ეხა მიჩნევა ამაზე რაღაცა ვიყიდო. იმიტომ რომ მიხდება, რომ მომწონს მე თვითონ. ანუ მე ვარ ქალი, რომელსაც არასოდეს არაფერი არ გაუკეთებია, იმიტომ რომ აი კაც მოვეწონო. ჩემთვის ყველაზე მთავარი, მე მგონი ყველა გოგო ეგრეა. ყველა გოგო რომელსაც არა კომპლექსები ეგრეა. ამას მე ვაკეთებ ჩემი თავის, რომ მე მომეწონოს ჩემი თავი. то я что сад да уцунები ვარ არავის. ცხვეიც. მე მინდოდა. მე უნებონა ხო გათხოვია თქვენგავ. ანუ ეგეთი ყალბით მაგას ამას გასათხოვებლად მოიაზრებს, ცხვირი გაიგებს. თუ ჩემი ცხვირით ნახა და არ მომდივარ. მაგის გამო გავიკეთო ცხვირი, რომ ისე მოუნდე. вообще ამ ჭირდება ეგეთი ადამიანი. მარა, მე ხო ვიცოდი როგორ მომიხდებოდა ის 3 მმ მოცულობაში. ხო ვიცოდი, აი ცხრილზე ვიყავი ეგრე, რომ ძალიან დიდხანს პაუზობდი. ანუ დაპაუზებული მქონდა და ვტრიალებდი ეს წესზე, წაღა დავიწყდა, ვერ ამთავრე. მე ვარ ეგეთი ადამიანი, რომელიც
რაღაცა თუ უნდა ამას არ ურიგდება. მაშინაც კი თუ ცდილობს რომ მიიღოს, ანუ აი სუწრაზე ვტრიალებდი, მინდოდა მერე მეუბნებოდნენ რატო უნდა გამეკეთებინა, გადავიფიქრებდი, მინდოდა აი ესე დავძიდე და მერე ვთქვი რომ ჯანდაბას ყველაფერი. მე ეს უნდა გავაკეთო და მორჩა. გავაკეთე. ერთ-ერთი ყველაზე სწორი გადაწყვეტილება იყო ჩემ ცხოვრებაში. მეხეთ პრუსტა. ის ზის ჩემ სახეში. ადამიანები, რომლებიც იქამდე მიცნობდნენ, რომ ხდებოდნენ ამის მე, მეუბნებდნენ რომ რაღაცა გაქვს შეცვლილი. აი რაღაცა, მაგრამ ვერ ხვდებით რა. ანუ იმდენად პატარა სხვაობა რამდენად ზის, რომ ადამიანები ვერც კი ხვდებოდნენ, ანუ ხო არ შეხვდები ადამიანს პირდაპირ თვალში გეცემა, ხო? ამდან ასე არის. გეგონება მამაჩების გაკეთებულია. არა და ბატონი პატასია. ესე ანგოლიდან მთხოვები არა. ჩემი საუკეთესო ცხვირის რინოპლასტიკა მის გამიერა ძალიან კაი ექიმი პატა ჯანაშია. მეგრელი რა თქმა უნდა, სადაც გავიქეცი ხო იძახ ყველგან მეგრელს დავეტაკეთო. და ჩემი უსაყვარლესი მეან გინეკოლოგი კიდე რომელსაც ანდრია და ევა გავაჩინე, პატა ეგეც, პატა ოღონდის მახარაშვილი კახეთი. კახეთი და სამეგრელოს გოგოა რა. აი ძუ ვინჭამს ვაშს ასე ჩემსავი. მაგრამ მე ვჭამ. ნინი, გადაレ ულო. ხადა ასე. აკეთ არ არის ძალიან სტრაფი. ნახე აქ როგორ არის. სადაც 3.5 მაქსიმუმ 4 კილოს ვიკლებ კალორიებს, როცა ვითვლი მე. თუში, თანჩიც არის საინტერესო? 70 კილოზე ცეგრე ვიკლებ და ახაც ცეგრე ვიკლებ. ხო, და სადღაც 1 კილოს დავიკლებდი, თუ ყველას ვიქნებოდი ინტუიციური წესში. გამოგეთო?